ბატონო ბიძინა და მიკავშირი და მაგრამ ის განგანშობით ჩვენ სატელეფონო საუბარზე საჯაროდ საუბარს თავს ვარიდებ. იმიტომ რომ როდესაც ტელეფონით საუბრობ ხოლმე ადამიანთან, მე ამაზე საჯაროდ ტელევიზიით არ საუბრობ. არც ერთი ნაბიჯით არ გადამიხვევა, არც კონსტიტუციიდან, არც გუნდური თამაშის წესებიდან. ამიტომ არ ვაპირებ არც უმრავლესობის დატოვებას და არც პარლამენტის დატოვებას. თუ ვინმეს მიაჩნია სხვანაირად, ეს მისი გადასაწყვეტია. პოლიცაბჭოს გადაწყვეტილებას დაველოდები. ხვალდაზე გარვაპირებ რაიმე აქტივობას, პოლიცაბჭომ მიიღოს გადაწყვეტილება პოლიტიკურ გუნდში ყოფნა არ ყოფნის თაობაზე, მე არაფრის დატოვებას არ ვაპირებ და თავს ბრალეულად არ ვგრძნობ.